დაგის ასაკის დადგენაში ვარ. ანუ სხვადასხვა წყაროებია, მიუხედავად იმისა, რომ მეგონა რომ კომპანიას ბევრი რამ ვიცოდი, რომ წავედი რაღაცა ფესვებისკენ, კომპანია 98 წელს არის რეგისტრირებული, თან რაღაცეებში პოზიციონირებს როგორც 18 წლის კომპანია. 98 წელს გაიხსნა სამშენებლო კომპანია, ოღონ არა დაგის სახელით. აა, გასაგებია. სხვა სახელით, სხვა იურიდიული პირით ვერდება და უბრალოდ იგივე გუნდით, იგივე ხალხით. მერე იყო, რომ უკვე 2003-ში შეიქმნა დაგი და ასე რომ კომპანია 98 წლიდან არსებობს. ხო, ანუ მაგრამ ორდაბადების დღეს არ იხდით. ორდაბადების დღეს არ ვიხდით. მე მგონი ერთად დავამთხრიეთ ეს დაბადების დღე. ხო, არა, ეგეც იყო, ხო? ამ ხნის განმავლობაში, როცა აქ კი დარწმუნებული ვარ, ფილიგრანული სიზუსტეა დაცული. 500 განხორციელებულ პროექტზე მეტი არის პორტფელში. ჩვენ რეალურად ვიღებთ უკვე რა ტიპის კომპანიას? მოდი 98-დან იყოს ათვლა. აუ, დავიწყოთ ათვლა. 98-ში მოგესალმებათ საქართველოში პოლიტიკური მდგომარეობაც, როგორი იყო სიტუაცია და მაშინ ინფრასტრუქტურული პროექტები თითქმის აღარ კეთდებოდა. ერთ-ერთი პირველი ვიყო საქართველოში, როცა აი ამ პერიოდიდან რო დავიწყეთ ახალი კომპანიით და დავიწყეთ მუშაობა. ძალიან ცოტა პროექტებით, ცოტა, მაგრამ ნელ-ნელა ნავიჯებით დავიწყეთ მუშაობა და მინდა გითხრათ, რომ ზუსტად 98 წლიდან დღემდე ალბათ ერთი წელი თუ იქნება ისეთი, რომელიც რაღაცა ცოტა ნაკლები დამკვეთი ყავდა, თორე ყველა წელს შემილია მზარდად მოვდივართ. ამის მერე უკვე როგორც დავიწყეთ კონკრეტულად უკვე რაღაც უფრო მოძლიერდა კომპანია. დავიწყეთ უკვე ხარისხზე ფიქრი, რა თქმა უნდა, დავიწყეთ უკვე მოძიებაზე ფიქრი, ახალი ტექნოლოგიებზე დაიწყო ფიქრი და უკვე 2012-ში ISO სერტიფიკატი აიღო კომპანიამ. 2020-ში პირველები ვართ, ვინც ISO სერტიფიკატი ავიღეთ უსაფრთხოების და 2016-ში უკვე გარემოს დაცვის ნაწილში და უკვე ამ ხრივ სამშენებლოებშიც სამკუთხედი გამორჩეულა. დავიწყეთ გავითარება, რომ ეს პორტფელიც ისეთია, მრავალფეროვანი. ანუ რო ჩავხედე აეროპორტიდან დაწყებული სკოლები, საჯარო, კერძო სკოლები, ჩემო ბატონო, ანუ მაინც რა ტიპის პროექტები იყო და ყველაზე დიდი წილი რა ეკავა? წილობრივად სიმართლე გითხრათ, ეგრე გაყოფილად ვერც დავასახელებდი, მაგრამ ვთქვათ, ინფრასტრუქტურული პროექტები რაც შეიძლება, რასაც შეიძლება ერქვათ ჩვენ ქვეყანაში, რაც შეიძლება კეთება, ალბათ უდიდესი ნაწილი ყველგან მოიცავით. ეს იქნებოდა დაწყებული სამოქალაქო მშენებლობით, ეს იქნებოდა სამეწარმე მშენებლობით, პარკები და სკვერები და დაწყებული ძეგლებით დაწყებული დამთავრებული და როგორ გითხრათ, ყველა მელიორაცია, წყლის სამუშაოები და საი საზოგადოებისთვის ახან ახსენეთ პარკები, მაინც ესეთი რომელი პროექტებია დღეს ესეთი, აი მაგალითად უკვე ვიცი ეს თქვენი ნაწილი ვაკის პარკის რეაბილიტაციისა. პარკზე იყო ლაპარაკი, პირდაპირ ვაკის პარკით შემილია გითხრათ, რომ ერთ-ერთი საამაყო პროექტია ჩვენი კომპანიისთვის, ჩვენი გუნდისთვის და რაღაც მინდა ვთქვა, რომ ეს ჩემი შესაძლებელი ნამდვილად არ არის, მაგრამ მინდა ვთქვა, რომ ერთ-ერთი საუკეთესო პროექტი გამოვიდა და ძალიან და მასზე გრძელდება მუშაობა. ჩვენი ნაწილი, ჩვენი ნაწილი დასრულებულია, ჩვენი ნაწილი დასრულებულია, მე კიდე გამოცხადდა ტენდერი, სხვა კომპანია შევიდა და ის გააგრძელებს უკვე. ასევე თქვენი პორტფელიდან, ოღონდ მედია პორტფელიდან ნახე მანანა მანჯგალაძესთან თქვენი სიუჟეტი და მაშინაც იყო საუბარი ერთდროულად რამდენიმე პროექტის განხორციელებას. დღესაც ესეა გაშლილი დატვირთვა. მოდი ესე გეტყვით, ეგ იყო შარშან, მან ჩვენ სადღაც 5 ობიექტი მოიცავით. იყო ერთდროულად. ერთდროულად, უბრალოდ ჩვენ რაც ნახეთ, თორე ბევრად მეტი იყო. უბრალოდ ჩვენ რაც დავათვალიერთ ეს ჩამოულაზე მანანასთან. ჩამოულაზე მანანასთან, ეს იყო სადღაც 5 ობიექტი ვარ. დღეს კომპანია ეთვლის 60 ობიექტს, მიმდინარე 60. მოქმედი, ბატონო. მოქმედი 60 ობიექტი გვაქვს დღეს. 23 ქალაქში ვოპერირებთ, 23 ქალაქში ვმუშაობთ. ამ 23 ქალაქიდან 16 ქალაქი არის ახალი განახლებული პროგრამა, არის რეგიონების და სახელმწიფო რომ გამოაცხადა და ინიციატივა პრემიერ-მინისტრმა და 16 ქალაქში ვართ ახლა, 16 ქალაქში ვმუშაობთ და გარდა ამისა კიდე დანარჩენი ქალაქები, რომელიც ისედაც გქონდა და ვაგრძელებთ მუშაობას.
თქვენ ახსენეთ პერიოდი თაგის ისტორიის მოყოლისას, როცა ალბათ ერთი წელიწადი შეიძლება გამოხსენდეს, როცა კლება იყო ინტერესისაო და დამკვეთი. აი ამ კითხვის ფეში და ნამდვილად ვერ გეტყვით რომელი წელი იყო. არა, მე სხვა კითხვა მაქვს, რომელზეც პასუხი დარწმუნებული ვარ გაქვთ. პანდემიური წელი რო არ იქნებოდა, ამას ეხლავე გაიხსენებდით. მაგრამ პანდემიამ რაიმე დაღი თუ დაასვა დაგს? პანდემიის პერიოდი ერთ-ერთი ყველაზე მაღალ აქტიური წელი ჰქონდა. უბრალოდ ეს დაემთხვა, როგორ მოხდა თქვენ წარმოგი, ხო 20 წელი იყო და დააწყებული იყო და მაშინ დაიწყო ეს პანდემია და ეს ყველა ობიექტი უკვე დაგშა ყველა გასაკეთებელი. არც ერთ შემთხვევაში არ შეიძლებოდა აქ არანაირად რო გავჩერებულიყავით რომელიმე ობიექტი გაჩერებულიყო, მითუმეტეს როცა სკოლებთან გაგშეხება და სკოლებს აკეთებ, დიდი ნაწილი მაგ პერიოდში სკოლები ჰქონდა 20 წელს და ერთ-ერთი ის იყო, რომ ერთ პირველი ქალაქი, რომელიც ჩაიკეტა საქართველოში, იყო მარნეული. და ზუსტად ისე მოგვიწია, რომ მარნეულში ჰქონდა კოლეჯს ვაშენებდით და თქვენ მუშაობდით. ჩვენ ვაკეთებდით კოლეჯს და გასახსნელი იყო აუცილებლად თავის დრო, რომ ვადა რაც ჰქონდა დედლაინი მაგ პერიოდისთვის. და მოხდა რომ შეიკეტა მარნეული. და მე ვიღეთ გადაწყვეტილება, დავჯექით რაღაც ერთი დღე, მე ვიღეთ გადაწყვეტილება იმ ჯგუფთან ერთად, ვინც იქ იყო, ან უნდა წამოგვეყვანა და ორგვირიანი каранტინი და მე როცა გაიხსნებოდა დაბრუნდებოდით. მეორე ვარიანტი იყო რომ რაც შეიძლებოდა იქ სრული მობილიზაცია გაგვეკეთებინა და გაგვეგრძელებინა მუშაობა. სრული ადაკვა გუნდი დარჩა ეს გუნდი იქა სასალო ზღვისთვის ჩავაბარეთ ობიექტი მარნეულში. და შემოსავლების კუთხით მაინც როგორი იყო 2020? ანუ შესაბამისად ალბათ ყველა წელს ვიზრდებით და შემოსავლებითაც და ასე რომ ერთ-ერთი კარგი წელი. ზარდი სტაბილურად ზარდი წელიწადი. რომელი იყო ყველაზე რთული პროექტი? ოღონდ მარტო ბოლო წლებში არა. ტექნიკურად სირთულით შეიძლება პირველი რაც შეიძლება გამახსენდეს ეს იყო ალბათ 12-14 წლის წინ სათაფლის მღვიმის რეკონსტრუქცია. რეკონსტრუქციას ვაკეთებდით და შუშის კონსტრუქცია უნდა გადაგვეკიდა ისეთ ნაწილში, რომელსაც ტექნოლოგიურად ძალიან რთული იყო. რთული იყო დღეის განმავლობაში, ალბათ დიდი არაფერი, მაგრამ 14 წლის წინ არ იყო არც ეს ტექნიკა, რაც უნდა დაგვეყენებინა, რაც უნდა გავეკეთებინა და რაღაც ესე მახსოვს, რაც შეეხება ტექნიკურ სირთულეს. ემოციური თემების ჰქონდა სირთულეები 2008 ომი, აგვისტოს ომი მინდა გავიხსენო. მარტვილის რაიონში ვაშენებთ სკოლას, დაიწყო ომი და 15 სექტემბერს სკოლა არ იქნება თუ არ დამთავრდება რა და ახლა ომი უნდა დამთავრდეს, ყველამ ვიცით, რაღაც ყველა დღე ველოდებით ამას და მერე სკოლა ვერ იქნება და იგივე მე ვიღეთ გადაწყვეტილება რომ არ გეგვეჩერებინა ის ხალხი იქ იყო ჯგუფი ის ხალხი დარჩა და შემოვლით იქით ქვემო ქართლის რეგიონის იმაზე ვერ გადიოდა ტრანსპორტი მოგეხსენება და შემოვლით იქით ჩავამთავრეთ ეს ობიექტი სრულად. მე ჩვენი ინტერვიუს ჩემთვის გამორჩეულ კითხვებზე გადავდივარ, იმიტომ რომ მაწუხებს ეს თემა. მე არ ვიცი ეს სტიგმა თუ რა არის, მაგრამ მაინტერესებს თქვენი პასუხი ამაზე. არსებობს მოსაზრება, რომ გამოცდილებიდან გამომდინარე, ცოდნიდან გამომდინარე, ტექნოლოგიებიდან გამომდინარე, ქართულ კომპანიებს არ ყოფნით კვალიფიკაცია სხვადასხვა სირთულის სამუშაოების შესრულებისას. მე მესმის, რომ თემა არის ღრმა და მასზე დაუსრულებლად შეიძლება საუბარი, მაგრამ თუნდაც საქართველოს დამოუკიდებლობის 30 წელი რომ ავიღოთ, რომელიც ძალიან ბევრად არ ჩამორჩება დაგის ისტორიას, დაგის ასაკიდან გამომდინარე, რა შეიძლება, რა შეფასება მიცეთ? მოდი ესე დავაჩვენო, მე ჩემი აზრით მე ვერანაირად ვერ დაგეთანხმებით, რომ კვალიფიკაცია არ ღონეს ქართულ კომპანიებს პირიქით. მე შემიძლია გითხრათ, რომ ძალიან იმდენად კონკურენცია არის მშენებლობაში, რომ ყველა იზრდება, ყველას აქვს ის დამოკიდებულება, რომ გაიზარდოს თუნდაც ტექნოლოგიურ ნაწილში. აქ შეიძლება ერთადერთი რაც შეიძლება, რომ აი ქართული კომპანია ვერ გააკეთებს, იყოს რაღაც დანადგარი, რომელიც ვერ არ არის, ტექნოლოგია ამ შემთხვევაში, ანუ კონკრეტული თუნდაც გვირაბის გასაჭრელი, ხო, რაღაცა ის დანადგარი თირების მანქანა, რომელიც შეიძლება ვიღაცას არ აქვს და აქ შეიძლება იყოს ესაკეთხი, თორე გაუკეთებელი და გასა
ქართულ კომპანიას აი არ მგონია რომ რამე ისწრებს ხარისხით რა თქმა უნდა არანაირი პრობლემა ამისი არ არსებობს თქვენ წარმოიდგინეთ თუ რაღაც ესეთი ხდება ჩვენ სხვადასხვა ზარი ძალიან ხშირად ესეთი საკითხები რომელიც საც ჩვენი კვალიფიკაცია ვერ ყოფნეს და გვინდა რომ გავიზარდოთ ამ შემთხვევაში ჩვენ ამხანაგობას ვაკეთებთ ეგრეთ წოდებულ joint venture ვაკეთებთ მოყავს ევროპულ კომპანიებთან ვიღაცებთან ესეთი პარტნიორი კომპანიები უცხოეთში ვინც ყავს 4-5 4-5 ჯგუფი ყავს ვისანაც რომელ სფეროს საჭიროებს იმის მიხედვით და მოყავს და თანამშრომლობთ ერთად. ორი წელი ჩვენ ყავდა ესპანელი კონსტრუქტორი, რომელიც ორი წელი დაგის თანამშრომელი იყო ჩვენებრივ და რომელსაც ძალიან ესეთი შრომატევადი საქმეა გაკეთებული ჩვენი კომპანიისთვის, რომ ზრდიდა ამ ახალგაზრდებს და მოდი ესე ვთქვათ თუნდაც იმ ძველ კადრებსაც და ძალიან ბევრი ისეთი კარგი საქმე გაგვიკეთა და ჩვენ ბოლო 2-3 წელია არა 4-5 წელი წინ ტექნიკურ უნივერსიტეტთან გვქონდა ხელშეკრულება, მემორანდუმი, მოდი ესე ვთქვათ, სტუდენტების გაცვლაზე კი არა და ყველა ზაფხულს ყავდა ჩვენთან 5-6 სტუდენტი, ვისაც აინტერესებდა, ჩვენ არ დაგვიწყია პრიადოსანი მინდა თუ ვინ მინდა, ვისაც უნდა ხვალე მშენებლობა და ვისაც უნდა ისწავლოს, ყავდა ჩვენთან. ხელფასსაც ვაძლევდით, ან ხელს სწავლობდნენ. ზოგიერთი დარჩა, ზოგიერთმა მე სხვა გზას მიხედა რაღაცა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში თან ერთი პერიოდი ყოველს კარგად მოგეხსენებათ, რომ სამშენებლო ფაკულტეტი, სამშენებლო სპეციალობა არ იყო. დღეს უფრო მოთხოვნადი არის, იზრდებიან, მოდის ახალი თაობა. კი, მოდის ახალი თაობა და ჩვენ სხვათაშორის ერთი შემილია დაგისახლოთ 10 ახალგაზრდა, რომელიც აი ყველა დღე რაღაც ახალ იმას გადის ტრენინგებს და ყველა აი რო არიან ქართული მშენებლობის და ინფრასტრუქტურის ხვალინდელი დღე? კი, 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 აუცილებლად და თან აი ძალიან ისეთი ახალგაზრდები ყავს, გაგიხარდებათ. რატო ამაში ეს სტიგმა ქართულ კომპანიებთან დაკავშირებით? რა აყალიბებს ამას? რომ მათის არ შეუძლიათ რაც ჩინურ, თურქულ, თუ იტალიურ კომპანიებს. მოდი რატო არის მარტო ლაპარაკები შენობაზე? თუ ყველაფერზე შეიძლება და ყველაფერზე არის ლაპარაკი. მაგ ლოგიკით ყველაფერზე შეიძლება იყოს. ჯერ ახალგაზრდა ქვეყანა ვართ და თავისთავად ახალგაზრდა მშენებლობაც და ბოლოს განვითარებისთვის თუნდაც როგორც დაგის ისტორიის მაგალითზე ვამბობთ, რომ დაგი ყოველ წელს იზრდებოდა. რა არის საჭირო ინდუსტრიის მოდმივი განვითარებისთვის, აიმისოთ, რომ არ გაჩერდეს და არც დავარდეს ტემპი და მეორეს რო გაიზარდოს. მე ძალიან გამოხარა თქვენმა პასუხმა, რომ ახალგაზრდები ინტერესდებიან. პირველ აი ზუსტად იგივეს მინდა დაუბრუნდე ახალგაზრდები. პირველ დაინტერესება ახალგაზრდების, რაც შეიძლება მეტი გავზარდოთ, დავაინტერესოთ. აი ძალიან კარგი მესიჯები მოდის, ძალიან კარგი ის არის, რომ ყურადღება ექცევა უნივერსიტეტებიდან, რომ ბავშვები მოდიან უკვე სამშენებლო ფაკულტეტი, არქიტექტურა აინტერესებს ძალიან და უპირველესად ეს და ყველაზე მთავარი რაც შეიძლება ერთ-ერთი კიდე ერთ-ერთი მთავარი ალბათ რომ გაცვლა. თუნდაც ევროპის ქვეყნებში, თუნდაც დასავლეთის ქვეყნებში, რომ რაც შეიძლება მეტი ისწავლონ და მეტი ტექნოლოგიები შემოვიდნენ. გოგი გულორდავა, ქალბატონებო და ბატონებო, კომპანია დაგი, მისი მმართველი პარტნიორი და დამფუძნებელი სტუმრობდა Forbes-ს და Forbes-ს კვირას. დიდი მადლობა. დიდი მადლობა თქვენ.